Când ocolim de metrul 300, adresa cartului șerege bulgare pe 81 listă s-a agnișnat. S-a tăiat 83 de lidan drum de cartului armia reformirea bis procesiam. Teli am perioadis mandul de cartului cartului coram de nimeni etno conflict și de samhedro provocația și mai chori s-au riatat ruat lisa augusto somși. 81 list mandul de coagane mati tau de tuis ministri șeitola dau sulebeli s-a cadrat sulebeli de dau sulebeli reforma Gheorghi Cuitavas reportaj. Სხვადასხვა ინტენსივობის ხუთი საბრძოლო მოქმედება, რამდენიმე სამხედრო ამბოხი, ბალკანეთის, ერაყისა და ავღანეთის ოპერაციები. Ეს იმ პროცესების მოკლე ჩამონათვალია, რომლებშიც ქართული არმია 21 წელია ჩართულია. ყოფილი თავდაცვის მინისტრი დავით თევზაძე მიიჩნევს, რომ ქვეყანაში ერთიანი სტრატეგიული ხედვა ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული. ეს უნდა იყოს სწორედ მომავალ ომში შენი შესაძლებლობების ხედვა და ეს გულისხმობს ყველა კომპონენტს, რომელიც ომშია ჩართული. Acarari marto, și aragabul zalebi, acarari tmonde, izmrețuelova, rumeni, scarțul, ce sa, și aragabul zalebi, izbrățuelova, sunare, acarari resursi, sa mobilizație, misi mobilizație, și sa zalebi, vida, uamra vira. Holod Vardebis revoluției, șem de gorie, ta sot horie, ta scrațlep și șvidit, au dat sus ministri, ta am de nive generalul și tabi suprosi și aițuala. Horie, ta sot hțel zbejuașului, baramizem cea anățula. Holod Lisbolos posti o cruașul mădaicava. 2006 წლის შემოდგომაზე თავდაცვის მინისტრი კეზერაშვილი გახდა, რომელიც 2010 წლის რუსეთის აგრესიის შემდეგ ჯერ სიხარულიძემ, შემდეგ კი ახალაიამ ჩაანაცვლა. Პარლამენტარი ნიკალალიაშვილი დარწმუნებულია, რომ საკადრო ცვლილებების სიხშირე უარყოფითად აისახება არმიის მდგრადობაზე. იცვლებოდა მიდგომები ისეთ ფუნდამენტურ საკითხებთან დაკავშირებით, როგორიც არის მაგალითად სამხედრო განათლება, organizeba მთლიანად შერაღებული ძალების, ბრიგადების გაერთიანება, გაყოფა, გადაადგილება, ბაზები და ასე შემდეგ. 1999 წლიდან საქართველო მონაწილეობს საერთაშორისო სამშვიდობო ოპერაციებში, კოსოვოსა და ერაყში. 2004 წლიდან კი ავღანეთში აისაფის პარლებში ახორციელებს მისიას. პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ჯერ კიდევ ბევრი პრობლემაა არმიის წინაშე, რაც პირველ რიგში რთული წარსულიდან გამომდინარეობს. Ჩვენ ჯარისკაც კარგი ჯარისკაცია. უბრალოდ მას სჭირდება დრო იმისთვის, რომ საბოლოოდ ჩადგეს იმ კალაპოტში, რომელიც ეკუთვნის ქართულ ჯარს. Დღეს ქართული არმია მხოლოდ სახმელეთო ძალებისგან შედგება. Როგორც სახეობა გაუქმდა სამხედრო საზღვაო და სამხედრო საჰაერო ძალები. ქაღალდზე კი დარჩა გაერთიანებული შტაბი, რომლის სახელწოდებაც ბევრ კითხვის ნიშანს უჩენს სამხედრო საკითხებზე მომუშავე მკვლევარებს. Ჩვენი სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცხვიტავა ჩემთან არის სტუდიაში და მას მინდა ქართული არმიის დაფინანსებაზე შევეკითხო. გიორგი, არის თუ არა ცნობილი ამ 21 წლის მანძილზე დაახლოებით რა დაფინანსება დაიხარჯა თავდაცვის უწყებაზე? საკმაოდ უხეში გათვლები არის, ნათია, დაახლოებით რამდენიმე მილიარდ ლარზე არის საუბარი. განსხვავებული მონაცემები იყო 2004 წლამდე. თავდაცვის ბიუჯეტი წელიწადში დაახლოებით 30 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენდა. 2004-ის შემდეგ კი მკვეთრი მატება არის სახეზე. 2008-ში იყო ყველაზე დიდი ბიუჯეტი, დაახლოებით მილიარდ ნახევარი ქართული ლარი, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 8.1%-ია. ეს ბევრია თუ ცოტა? საკმაოდ ბევრი არის, სწორედ იმ ფონზე, როდესაც ევროპის სხვა ქვეყნებს მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-ზე მეც არ ხარჯავენ ამ მიმართულებით. და მიუხედავად ამისა, მაინც ბოლომდე როგორ ფიქრობ, რატო ვერ ჩამოყალიბდა ეს მომავლის კონცეფცია? მიზეზი ალბათ იმაში არის, რომ საკმაოდ ბევრი საკადრო ცვლილება განხორციელდა საქართველოს თავდაცვის სამინისტროში, როგორც უკვე აღინიშნა, დაახლოებით 10 მინისტრი შეიცვალა, რამაც გამოიწვია მთლიანად სისტემის საკადრო ცვლილება. Სწორედ ალბათ ეს არის მიზეზი. დიდი მადლობა, გიორგი ცხვიტავა საუბრობდა სტუდიაში არმიის დაფინანსებაზე.